ჯოდოზე არის ნომერ პირველი ისტორია მე ჩემთვის რა. არ ვიცი ხა რაღაცა მოუვიდა იქ, რაღაცა მოუვიდაო ცოლთანო თუ რა არის მოკლედ და რაღაცა არ უნდათ ამ კაცის ჰაერზე ყოფნა და აი რომელი წელია იცი? 90 აი არეულობასავე 87 აი ესე ვადგება რა, აი 89-დან უკვე რაღაცები ირევა და მოკლედ გაუპატიურებას ტენიან რა, კაცი გადაირია თურმე და ესე ლაპარაკობდა და წაუყვანიათ, წამიყვანეს რო ჩამოვიდა, მატარებლით ხო მატარესო, ლიანდაგები გათავდაო, მერე მარხილი, იცი ეს ისტორია? მარხილში შეგვაბესო, მერე ის ძაღლები დაიხოცნენო, მერე ფეხით გვატაეს და რა რაღაცა შემოუღობავ ციხეში მივედითო და ვინ გაიქცეოდა იქ და უფროსი სად არისო ვიკითხეო და აგე ვიშკას ეზისო და იქ კიდე ორი დღე ავდიოდიო რა და რო ავედიო აქ რა გინდაო რაზე ზიხარო და აუპატიურებაზე გამომიშვეს და იმ ხელა გზა გამოვიარე აქ არავინ არ არის რომ გამიშვა. შეშინებული და მოკლედ იქიდან რაღაცა სამ თვეში თურმე საბჭოთა კავშირის ამბები დამთავრდა და ფეხით ჩამოვედიო და გადავრჩიო რა ეგრე მოკლედ ძალიან კოლორიტნი კაცი იყო. კარგი.